მანი. ამჯერად წერ სიკვდილ მიჯილებზე. სიკვდილ მიჯილებთან ჯგუფსაც. დიახ, რომ უკეთ გავიგოთ რას ნიშნავს ეს სიკვდილ მიჯილებზე. ამიტომაც ამის შესახებ უნდა ვიცოდეთ მხოლოდ ჩვენ ორმა. ჩვენ ჩაგსვამენ აჩაღობა მკვლელობის რაოდენობით. სამი დღე. ჩემს წინასხოვრებაში გიორგიემ ხვარი მერქვა. Сейчас сюда идет новый начальник тюрьмы. Вин мистер Септин Мичер Сесруэвли. Кушин он дагам сули хави, я не знаю. Гурам ям куя. Сигнил да табе терасилки мишина. Чема хуэли. Сен Али вар! Сен Али! Армейский!